საღამო მშვიდობისა. საღამო მშვიდობის, მოგესალმებით. აი. დამდგარა სამშაბათი. შენ, აი მეც. და შესაბამისად თაკო და ზურა გიხმობენ ტელეეკრანებთან თქვენი ბილეთებით ხელში და რაც მთავარია უხმობთ თქვენს იღბალს, რომელიც პრინციპში უკვე თქვენთან უნდა იყოს, თუ რამე კარგი უნდა მას თქვენთვის, იმიტომ რომ ეს არის ლოტო 642, რა თქმა უნდა რუსთავი 2-ის ეთერში. და რა თქმა უნდა იმისთვის, რომ ჩვენს მიზანს მივაღწიოთ და გავათამაშოთ ჩვენი ჯეკპოტი, მეორე საბრძო კატეგორია, რომელიც ასევე მოწოდების სიმაღლეზეა და მოდი უფრო მეტ კონკრეტიკაზე რომ გადავიდეთ, პირდაპირ ვუთხრათ ჩვენს ტელემაყურებელს, რამდენს შეადგენს ჩვენი ჯეკპოტი. 596 097 ლარს, ხოლო მეორე საბრძო კატეგორიაში 264 000 ლარს, ის უკვე გასცდა და აი ეს იღბალი, რომელიც ზურამ ახსენა, ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ძალიან მალე წამოგვეწევა და ჩვენც არსად გავუშვებთ. ესე იგი 600 000 გვაქვს გასათამაშებელი ფაქტობრივად 4000-იც აღარ აკლია იქამდე და მეორე კატეგორია შესანიშნავი 797 ტირაჟია ეს. წარმატება უნდა გისურვოთ და წამოდი. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ღილაკთან, ქალბატონო თამარ. მოდი მარჯვენა ხელი ორივე ერთად. 3 2 1. და დავაჭიროთ ჩვენს იღბლიან ღილაკს ხელი იმისთვის, რომ ავახმაუროთ ლოტოტრონი და იმისთვის, რომ გავიგოთ როგორი იქნება დღეს ის ციფრთა კომბინაცია, რას გვიქადნიან დღეს ნეტავ ჩვენი ბურთები? ჩამოვარდებიან. არ ვიცი რას გვიქადნიან, მაგრამ ერთი ვიცი, რომ მოსასრულობა შემოგვიგორდა ამასობაში რვიანი. შემოგთავაზა ნამდვილად. კარგი, ვნახოთ. მწვანეს ყვითელი უხდება ისე ძალიან და ეს იციან არიან შექმნილები. კი, 39 შემოგვიგორდა ამასობაში და მესამე მომგებიანი ბურთი. თაკო. 30 გახლავთ მესამე მომგებიანი ბურთი. ნახე, და გვჭირდება ახლა მეოთხე მომგებიანი ბურთი. და ისევ ყვითელი, მწვანე ყვითელი, მწვანე ყვითელი 27 შემოგორდა მეოთხე მომგებიან ბურთად. ფერებთან ერთად იმედია, რომ სასურველია ეს კომბინაცია ციფრების თქვენთვის. და კვლავ ყვითელი ფერი, ამ შემთხვევაში 38 მოგალათ და დანიშნულების ადგილზე და მეექვსე მომგებიანი ბურთი ჭირდება. აი წითელმა დარღვია ყვითლისა და მწვანის იდილია და ცხრიანი შემოგვიგორდა ამასობაში. საინტერესო ბონუს რიცხვი რა იქნება? ისევ მწვანე, სხვათა შორის ამჯერად მწვანე გახლავთ 18 რიცხვი და გადავიმეორებთ, მოდი ზურა კიდევ ერთხელ. 8 გავაგრძელოთ 39-ით. 30 27 38 9 და ბონუს რიცხვი გახლავთ 18. აბა, რა ხდება თქვენთან, როგორი საინტერესოა მან ტელეეკრანებთან ამ დროს. აბა, ამ დროს მე და თაკო აქ რო ვდგავართ, ყველაზე მეტად გვაინტერესებს აი იქ თქვენთან რა ხდება, რამდენ ადამიანს უხარია და რამდენად დიდია ეს სიხარული. ნეტავ იმხელაა, რამხელა ჩვენი ჯეკპოტი, თუ ჯეკპოტია პრინციპში იქნება ამხელა რა. რა თქმა უნდა იქნება, უბრალოდ ჩვენ ახლა ეს არ გვესმის, მაგრამ ძალიან მალე ამას დავინახავთ მას შემდეგ, რაც უკვე ჩვენგან ხელმარცხნივ შედეგები წამოგვეწევა და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ დამაიმედებელი და სასიხარულო იქნება ეს ყველაფერი, მაგრამ მანამდე გადამაგდო გინდა. მანამდე შეგახსენებთ თუ მანამდე უნდა შევახსენოთ აუცილებლად ჩვენს ტელემაყურებელს ის, რომ მნიშვნელოვანია, რომ შეიძინოთ ბილეთები და შემდეგ უკვე ყოველ სამშაბათს და პარასკევს ჩაერთოთ ხოლმე გათამაშებაში. ამისთვის კი შეგიძლიათ მიმართოთ საქართველოს ეროვნული ლატარიის საიტს, კი ბატონო. ლოტო.გ ნამდვილად და შეავსოთ ბილეთებით თქვენთვის სასურველი ციფრები. ასევე მთელი საქართველოს მასშტაბით, მთელი საქართველოს მასშტაბით მდებარეობს ლოტოს ჟიხურები, თქვენ ეს ძალიან კარგად იცით ერთგულმა მოთამაშეებმა, ვინც ახლა აპირებთ თამაშში ჩართვას, მათ კიდევ ერთხელ შევახსენოთ და ყველა დიდ სავაჭრო მოლში ასევე დაგხვდებათ ლოტოს სერვის ცენტრები, სადაც ძალიან დიდი კეთილი სურვილებით გამოგისტუმრებენ და არაჩვეულებრივად მოგემსახურებიან თავისთავად ცხადია. თუ შეიძლება შედეგები მეოთხე კატეგორია გავათამაშეთ. 1374 ლარი სამმა ადამიანმა ჩემო ზურა გაინაწილა და მოგება სამშაბათს საღამოს 458 ლარი. არ არის ცუდი ნამდვილად, არაჩვეულებრივია. რჩება მესამე კატეგორია, მეორე და ჯეკპოტი გასათამაშებელი და შანსი იმისა, რომ თქვენ გახდეთ ჯეკპოტის მფლობელები. შესაბამისად, იგებს ის, ვინც თამაშობს. მოგება შეუძლია ყველას, მათ შორის თქვენც. მიაქტიურეთ. ბედნიერი საღამო.